კარგად იმუშავა გაეროში, ამ რეზოლუციას ყავს უფრო მეტი თანასპონსორი, ვიდრე წინაზე ყავდა, ყავს 107 მხარდამჭერი. მნიშვნელოვანი ასევე თავშეკავებულთა რაოდენობის სტაბილურად დატოვება და იმ მხრივ რომ არ შეიცვალოს უარყოფითისკენ. თავისთავად ეს აჩვენებს კიდევ ერთხელ, რომ საერთაშორისო სამართლებრივი ნორმები მნიშვნელოვანი არის ერთის მხრივ, თუმცა მეორეს მხრივ სამწუხაროდ ის იმედები, რაც საერთაშორისო სამართლის მიმართ, წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგის მიმართ ქართველებს ყოველთვის ჰქონდა, დღესდღეისობით დარტყმის ქვეშ არის, ვინაიდან ვხედავთ, რომ სამწუხაროდ გაერო ვერ ასრულებს იმ როლს, რომელიც უნდა შეასრულოს საერთაშორისო წესების უზრუნველსაყოფად, კონფლიქტების გადასაწყვეტად, მაგრამ მეორე მხრივ თავად ინდივიდუალურად სახელმწიფოების მხრიდან რეზოლუციის მხარდაჭერა აჩვენებს, რომ დღის წესრიგში მაღლა დგას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტის და დევნილების სახლში დაბრუნების საკითხი. ამერიკასთან დაკავშირებით ვკითხავ, თქვენ მოისმენთ მარკო რუბიოს და მისი მოადგილის განცხადებები საქართველოსთან მიმართებაში. ამ განცხადებების გათვალისწინებით რა პერსპექტივაზე შეიძლება ისაუბროთ საქართველო-ამერიკის ურთიერთობის გადატვირთვის კონტექსტში? რას ელოდებით ამერიკისგან? ჩვენთვის გადატვირთვის პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს, პროცესში მნიშვნელოვანი აქვს იმას, რომ უპირველეს ყოვლისა ახალი ადმინისტრაცია იყენებს ორ ტერმინს, რომელიც ჩვენთვის არის გადამწყვეტი და მათ შორის ამ ორ ტერმინს ამერიკულ-ქართულ ურთიერთობებთან დაკავშირებით. ეს არის სუვერენიტეტი და ეროვნული ინტერესები. სწორედ ეს ორი პრინციპი იყო, რომელსაც უღრულებელყოფდა ბაიდენის ადმინისტრაცია სხვა ქვეყნების სუვერენიტეტს და სხვა ქვეყნების ეროვნული ინტერესების ინტერესებს. ასე რომ ჩვენთვის მთავარია ეს ძირეული ცვლილება ამერიკის საგარეო პოლიტიკაში, რომლის შედეგადაც ჩვენ იმედი გვაქვს, რომ შესაძლებელი გახდება ახალი სტრატეგიული პარტნიორობის ჩამოყალიბება. პარტნიორობა რას უნდა ეფუძნებოდეს, იმიტომ რომ თქვენ ხაზს უსვამთ, რომ წინა წლებში იყო ეს ფარატინა ქაღალდის დონეზე. ეხლა რა უნდა იყოს? მე ვფიქრობ, რომ რაც შეეხება სტრატეგიულ პარტნიორობას, რომელიც 2009 წელს აგვისტოს საქართველო-რუსეთის ომის შემდეგ, როგორც დამამშვიდებელი პრიზი გადასცეს მაშინ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმს, რომ საბოლოოდ არ ჩამოშლილიყო. ამ სტრატეგიულ პარტნიორობასთან მე მგონი არის სრული კონსენსუსი არა მხოლოდ ჩვენი მხრიდან, არამედ ამერიკელების მხრიდანაც, რომ ის იყო ცარიელი, არაფრის მთქმელი დოკუმენტი, დეკლარაცია, რომელსაც არ ქონდა არსებითი შინაარსი. და ვთანხმდებით, ვფიქრობ იმაზე, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ ახალი სტრატეგიული პარტნიორობა რეალურ დღის წესრიგს და რეალურ დღის წესრიგს ეფუძნებოდეს და მიმართული იყოს ორივე ხალხის, ამერიკელი და ქართული ხალხის ხალხისთვის რეალური შედეგების დადგომისკენ. ასე რომ ამ მხრივ ვფიქრობ, რომ საერთო მიდგომა გვაქვს როგორც ჩვენ, ისე ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციას. ოპოზიციასთან დაკავშირებით ვკითხავთ, გრძელდება მიგრებ დაპირისპირება ალიანსს გასცდა უკვე და ალიანსში არ მყოფი პარტიებიც ერთმანეთის მიმართ საკმაოდ მწვავე და შეურაცხმყოფილ განცხადებებს აკეთებენ. თქვენი შეფასებით, აი საბოლოო კულმინაცია რა შეიძლება იყოს ოპოზიციის დაპირისპირების? ახლა ხუთ ნომერზე ნუ კულმინაცია როგორც ჩანს იქნება, რომ ალიანსი დაიშლება. თუმცა ეს დაშლაც ჩვენ არ ჩავთვალოთ, რომ რაიმე იდეოლოგიური დაპირისპირება აქვთ ერთმანეთთან, ეს არის მუდმივი გადაწყობა იმ ძალების, რომელიც ჩვენი ქვეყნის დაზიანებას ფიქრობენ, ტაქტიკაში, ასე რომ შემდეგ ვფიქრობ, შემდეგი ტაქტიკური სვლა მათი იქნება, რომ ეს ტოქსიკური ალიანსი თავისი არსით დაშალონ, უფრო სწორედ გადაანაწილონ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ჯგუფებში, მაგრამ რა ვიცი, ეს კინოც ნანახი გვაქვს, მე რამდენჯერ უნდა შეეცადონ, რომ რაღაც ასეთი ფოკუსები ჩაუტარონ ქართულ ხალხს, რომ თითქოს ნაციონალური მოძრაობა არ არის ნაციონალური მოძრაობა. ალიანსმა თავისი ძალიან კარგი საქმე გააკეთა ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ არ არსებობს ყოფილი ნაცი, ნაცები ვნახეთ, რომ გაერთიანდნენ ისევ ერთად, იმიტომ რომ ეს არის არა პარტნიორული კუთვნილება და როცა ნაცს ვგულისხმობ, მე არ ვგულისხმობ მაინც და მაინც პარტიულ კუთვნილებას, მე ვგულისხმობ იდეოლოგიას. შეიძლება ვიღაცა ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის დროს ხელისუფლებაში არ იყო, ან ნაციონალური მოძრაობის პარტიაში არ იყო,. მაგრამ თავისი იდეოლოგიით არის ნაცი და პირიქით შეიძლება ვიღაცა იმ პერიოდში საჯარო სამსახურში იყო, მაგრამ დროულად განერიდა იმ რეჟიმს. ამიტომ კიდევ ერთხელ ჩვენ ვნახეთ, რომ ნაცობა როგორც იდეოლოგია, როგორც ანტიქართული, ანტიდემოკრატიული იდეოლოგია აერთიანებს იმ ხალხს, რომელიც სწორედ აი ამ ალიანსში არის და ეს ერთიანი სახე დაგვანახა ამ ალიანსმა, ამიტომ კარგი საქმე გააკეთა და მადლობა გვეთქმის პრინციპში მათთვის, ვინც ეს სისულელე გააკეთა და ერთ ჭერქვეშ თავი მოუყარა ყველას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ დარწმუნდა საზოგადოება, რომ ეს არის ერთი ძალა, ანტიქართული, ანტიდემოკრატიული ძალა. ახლა უკვე საით დაიშლებენ და ვინ რომელ ფლანგზე წავლენ, ეს ახლა ის ტაქტიკური გადანაწილება არის, რომელიც არაერთხელ ჩაატარეს გარედან დაკვეთით საქართველოში, მაგრამ ნუ ახლა ამას ქართული ხალხი უკვე აღარ იჭერებს. მესტიასთან დაკავშირებით მინდათ გკითხოთ, 47 ეგრეთ წოდებული მაინერი არის ამოყებული, ჩვენ ვხედავდით უკანონო ელექტროენერგიის მოხმარებას მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე, ვიცით რომ გამრიცხვიანების პროცესი დაიწყება, რამდენად მნიშვნელოვანი არის თქვენი შეფასებით ეს ყოველივე? ნუ ნახეთ, თქვენც მოისმინეთ ხომ რიცხვები, რომ 130 მილიონი კილოვატ-საათი მოიხმარებოდა მესტიის მუნიციპალიტეტში, მაშინ როდესაც მსგავსი სიდიდის, მსგავსი მოსახლეობის და ყველა ფაქტორის გათვალისწინებით მსგავსი მუნიციპალიტეტები მოიხმარენ დაახლოებით 10 მილიონს. 13 ჯერ მეტი იყო მოხმარება, რაც უკვე ხელის გულზე იდო, რომ ხდებოდა რაღაც უკანონობა. და ბოლო დღეებში ჩატარებულმა ღონისძიებებმა ეს დაადასტურეს კიდეც. და გარდა იმისა, რომ ეს უკანონობა არის, ეს მეორე მხრივ მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი ტვირთად აწვებოდა უპირველეს ყოვლისა თავად მესტიის მუნიციპალიტეტის მცხოვრებლებს, მათი ელექტროენერგიით მომარაგება იყო გართულებული, რაზეც თავადაც საუბრობდნენ და მთლიანად საქართველოს ენერგოსისტემას. ასე რომ მართლაც მნიშვნელოვანი ღონისძიებები ტარდება ამ ხრივ და დარწმუნებული ვარ უპირველეს ყოვლისა ეს თავად მესტიის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა იგრძნობს საკუთარ თავზე ელექტროენერგიის მომარაგებაზე სიკეთეს, რომ ეს დატვირთვა, რომელიც უკანონო საქმიანობით ხდებოდა, აღმოიფხვრება. პრეზიდენტ ზელენსკის ღია წერილზეც მინდა გკითხოთ, მან ვლადიმერ პუტინს ღია წერა წერილი და ომის დასრულების მიზეზზე სალაპარაკოდ მის წერა მოკლედ ეს წერილი. თქვენ როგორ ფასდებთ და მოგიდგენთ რა არის? არ ვიცი, არ მგონია ჩვენი შესაფასებელი იყოს ერთადერთი რაც არის, ჩვენ გულშემატკივრობთ ამ ომის დასრულებას, ვინაიდან ყოველი დღე ამ ომისა ნიშნავს დამატებით ტანჯვას უკრაინელი ხალხისთვის და ჩვენ პირველივე დღიდან ვამბობდით, რომ ნებისმიერი შესაძლებლობა გამოყენებული უნდა ყოფილიყო მშვიდობის დასამყარებლად. სამწუხაროდ ასეთ მიდგომებს ჩვენ ვერ ვხედავთ ზოგიერთი ევროპული ქვეყნის მხრიდან, ვხედავთ როგორ აქეზებენ მათ შორის ამ კონფლიქტის გაგრძელებას. შეგახსენებთ ყველას, რომ ამ ომის დაწყებიდან ორ თვეში, 2022 წლის აპრილში სტამბოლში პარაფირებული იქნა სამშვიდობო შეთანხმება უკრაინულ და რუსულ დელეგაციების ხელმძღვანელების მხრიდან. უკრაინის დელეგაციას ხელმძღვანელობდა დავით არახამია, უმრავლესობის ფრაქციის ხელმძღვანელი უკრაინის პარლამენტში და მისი განცხადებაა, რომ იყო კარგი უკრაინისთვის მისაღები იმ შემთხვევაში, კარგი არ ვიცი რამდენად შეიძლება ეთქვას, მაგრამ მისაღები პირობები უკრაინისთვის, მოხდა პარაფირება, დაბრუნდნენ კიევში, კიევში ჩავიდა ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი და ჩაშალა ეს შეთანხმება და უთხრა კიევის უკრაინის ხელისუფლებას, რომ არანაირი შეთანხმება ვიომოთ. უკრაინა ომობს უკვე ამის შემდეგ 4 წელია და ბორის ჯონსონი, პრემიერ-მინისტრი ბრიტანეთის ყოფილი, დღეს მშვიდად დადის და კონფერენციებს ატარებს და სემინარებში იღებს მონაწილეობას. აი ეს არის უპასუხისმგებლო დამოკიდებულება სხვა ქვეყნის ბედის მიმართ, რომელიც სამწუხაროდ ომამდეც გამოიჩინეს დასავლურმა ქვეყნებმა, მათ, ვისაც აქვს პასუხისმგებლობა გლობალურ უსაფრთხოებაზე, მათ შორის ევროკავშირი, ნატო, მათ ვერ შეძლეს ამ კონფლიქტის შეჩერება და ამ ომის თავიდან არიდება შეიძლებოდა, ამას ადასტურებს დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია, რომ შეიძლებოდა ამ ომის თავიდან აცილება, ეს ვერ შეძლო ევროკავშირმა, ვერ შეძლო ნატომ, ვერ შეძლო მაშინდელმა დასავლურმა სამყარომ. და ამ ომის დასრულება შეიძლებოდა თავშივე და ამას ადასტურებს უკრაინის ხელისუფლება,. და როგორც დავით არახამია ამბობს, ბორის ჯონსონი არის ის ადამიანი, რომლის პირითაც ჩაიტანეს გზავნილი კიევში, რომ ეს ომი არ უნდა დასრულებულიყო 2022 წელს და ვხედავთ დღეს, რომ კვლავ გრძელდება. ამასობაში 4 წელი გავიდა და ასობით ათასი სამხედრო მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა ამ ომის მსვლელობისას და ბოლო არ უჩანს სამწუხაროდ ამ ომის დასრულებას. ასე რომ ნებისმიერი ინიციატივა, რომ ომი დასრულდეს, მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, რომ მეტნაკლებად მისაღები პირობები იყოს ყველასთვის, მაგრამ თავად უკრაინის ხელისუფლებაც აცხადებს, რომ მათ შორის დავით არახამიას განცხადება იყო, რომ ის პირობები, რომელზეც ახლა მიდის მსჯელობა, უარესია, ვიდრე 2022 წლის აპრილის სტამბოლის შეთანხმების პროექტი, რომელიც ჩაშალა მაშინ ბორის ჯონსონის ვიზიტმა კიევში, როგორც ეს დაადასტურა დავით არახამიამ. 4 ოქტომბერთან დაკავშირებით დღეს 10 პირს გაუფორმდება საპროცესო შეთანხმება, ისინი აღიარებენ დანაშაულს, რას ნიშნავს ეს ყველაფერი მათი მხრიდან? მნიშვნელოვანია უპირველეს ყოვლისა, რომ მოძალადეებმა აღიარეს საკუთარი დანაშაული და ინანიებენ, რომ საკუთარი ქვეყნის წინაშე ჩაიდინეს დანაშაული ძალადობით. მნიშვნელოვანი არის, რომ ეს 10 მოძალადე აღიარებს, რომ მათი მიზანი იყო პრეზიდენტის სასახლის ხელში ჩაგდება, რაც უკვე ყველანაირად ადასტურებს თუ რასთან ჰქონდა საქმე. და მნიშვნელოვანი არის იმ მხრივ, რომ წერტილი დაესვება ყველა იმ სპეკულაციას და პროპაგანდას სინამდვილეში, რომელიც ცდილობდნენ, რომ შავი თეთრად წარმოეჩინათ და ძალადობას იკეთეთ, რასაც სამწუხაროდ აკეთებს დღეს ზოგიერთი უცხოეთიდან. ასე რომ მე მოვუწოდებდი ყველას, რომ ამ მაგალითს მიბაძონ, საქართველოს ხელისუფლებამ განაცხადა, რომ სადაც იქნება სინანული, იქ იქნება ადეკვატური რეაგირება ხელისუფლების სხვადასხვა შტოს მხრიდან, იქნება ეს გამოძიების პროცესი, იქნება ეს შეწყალების შესაძლებლობა თუ სხვა ასე თუ სხვა ამგვარი ფორმები. რა თქმა უნდა, დანაშაულის სიმძიმიდან გამომდინარე, გააჩნია დანაშაულის სიმძიმეს და ამის მიხედვით იქნება შესაბამისი რეაგირება. ასე რომ მე იმედი მაქვს, რომ ის ადამიანები და ამ 10 ადამიანის კონკრეტულ საქმეებს არ ვიცნობ, თუმცა ფაქტია, რომ ეს ის ჯგუფი ადამიანების, რომლებიც შიდა და გარე რადიკალებმა წააქეზეს დანაშაულზე, წააქეზა აი იმ რადიკალურმა ოპოზიციამ ერთის მხრივ და მეორე მხრივ ბრიუსელიდან წამოსულმა განცხადებებმა წააქეზა დანაშაულზე, წაიყვანეს დანაშაულზე, გაწირეს ციხისთვის, მიატოვეს ციხეში ეს ადამიანები. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მათ შორის სხვებმაც ამ პროცესს შეხედონ, შესაბამისი დასკვნები გამოიტანონ და ეთანამშრომლონ საქართველოს სახელმწიფოს და არა საქართველოს სახელმწიფოს მტრებს. ბატონო შალვა, რამდენიმე კითხვას დაგისვამთ. გაეროს რეზოლუციას დავუბრუნდები და ამ რეზოლუციას ჩვენ ვიცით, რომ არ ქონდა ჩინეთის და ირანის მხარდაჭერა. ეს მაშინ, როდესაც ჩინეთი არის სტრატეგიული პარტნიორი და რაც შეეხება ირანს, იქ ყოველთვის რეგიონული პრინციპით ჩავდივართ მნიშვნელოვან ღონისძიებებზე. რით ვერ მოხდა ამ დროის განმავლობაში, რომ ჩინეთის და ირანის მხარდაჭერა მოვიპოვოთ ჩვენ მსგავსი ტიპის რეზოლუციებზე და დოკუმენტებზე და რატომ არ ხდება ეს? პირველი, იმიტომ რომ თქვენს ინტერესებში არ არის და მაინც პრიორიტეტული არ არის ჩინეთის და ირანის მხარდაჭერა იქნება თუ არა მსგავსი ტიპის დოკუმენტებს, თუ მუშაობთ, მაგრამ ვერ არწმუნებთ, რომ მათი მხარდაჭერაც გქონდეს ამ დოკუმენტს. ამას იმედი კი ბევრი მხარდაჭერი გვყავდა, შეიძლება წინა წელთან შედარებითაც, მაგრამ რახან ეს ორი ქვეყანა, ერთი სტრატეგიული პარტნიორია და მეორესთან გვაქვს ასე კარგი ურთიერთობა, მათი მხარდაჭერა რატომ არ მოიპოვეთ? შვეიცარიას რას ერჩით? ამ რო გაქვთ შვეიცარიასთან შესადავებელი, არც შვეიცარიამ დაუჭირა მხარი. ეს რა თქმა უნდა, კი ბატონო, ეს რა თქმა უნდა არის პროცესი, რომელსაც საგარეო საქმეთა სამინისტრო ძალიან სკრუპულოზულად მიუყვება წლიდან წლამდე. იყო წლები, როდესაც სომხეთი არ უჭერდა მხარს, დღეს მხარდამჭერია, ამიტომ ეს პროცესი არის. ქვეყნები გადაწყვეტილებებს იღებენ ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით, მათ შორის საკუთარი შიდა საგარეო შიდა პოლიტიკის გადმოსახედიდან და ესეც იყო მაგალითად ერთ-ერთი ფაქტორი, სომხეთი რატომ არ უჭერდა მხარს, შემდეგ დაუჭირა მხარი, ასე რომ ჩვენ ამ პროცესს მივიდევთ, მთავარი არის, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ არის მზარდი რაოდენობა ქვეყნებისა, რომელიც მხარს უჭერენ და ასევე ჩვენ მუშაობთ საგარეო საქმეთა სამინისტრო იმაზე, რომ თუკი მხარდამჭერი არა, თავშეკავება დააფიქსირონ ქვეყნებმა და არა წინააღმდეგობა რეზოლუციასთან დაკავშირებით. მათ შორის თქვენ ნახეთ, რომ ორმა ქვეყანამ, რომელიც თავს იკავებდა ტრადიციულად, ამ შემთხვევაში დააფიქსირეს თავშეკავება, თუმცა იქვე ნაწილობრივ დაეთანხმნენ რეზოლუციას საქართველოს სუვერენიტეტის აღიარებასთან დაკავშირებით. ამიტომ ეს პროცესი არის, რომელიც მიდის და საგარეო საქმეთა სამინისტროს აქვს მართლაც დიდი შედეგები ამ მხრივ, რომ იყოს რაოდენობა ქვეყნებისა მაღალი. ანუ თქვენ მოლაპარაკებები გაქვთ, მუშაობთ, მაგრამ ვერ არწმუნებთ ჩინეთს და ვერ არწმუნებთ ირანს. ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტრო მუშაობს იმაზე, რომ ყოველწლიურად იყოს გაიზარდოს რაოდენობა ქვეყნებისა, რომელიც არ წავლენ წინააღმდეგ, ეს არის მთავარი ამოცანა, რომ წინააღმდეგ არ წავიდნენ ქვეყნები და ამავე დროს გაიზარდოს რაოდენობა მხარდამჭერი ქვეყნებისა. ასე რომ ამ მხრივ შედეგიანი არის და ჩვენ მუშაობთ ყველა ქვეყანასთან იმისთვის, რომ მხარდაჭერა გვქონდეს ამ ქვეყნებისგან. კიდევ ერთხელ, ქვეყნები, რომლებთანაც ჩვენ ახლო სტრატეგიული ურთიერთობა გვაქვს და შეიძლება მხარს არ უჭერდნენ ამ რეზოლუციას, მაგალითად შვეიცარია, ყველას თავისი მიზეზი აქვს, რომელიც ზოგიერთ შიდა პოლიტიკაში არის, ზოგიერთ სხვა საკითხებში არის, მაგრამ ამ მხრივ თავშეკავებაც მხარდაჭერა არის ხოლმე რიგ შემთხვევებში, როდესაც ზოგიერთ ქვეყანას ეხება ეს საკითხი. კი ბატონო, და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის ავტორიზაციის აქცსაც მე ვბრუნდები. ორი შესწორება არის, ერთი არის, რომ გამოუვლინდეს იქ ჩვენს ქვეყანაში ჩინური სადაზვერვო ქსელები და რუსული სადაზვერვო ქსელების გამოვლენა და მეორე, რომ ამერიკული მხარდაჭერა დახმარება დამაკავშირებული იქნება პოლიტიკური პატიმრების თემასთან დაკავშირებით. აი მოლოდინი რა გაქვთ ზოგადად და აი რა საფრთხის წინაშე შეიძლება დადგეს ქართული ოცნება ამ ავტორიზაციის აქტის დამტკიცების შემთხვევაში და აპირებთ თუ არა ამ ორი მიმართულებით რაიმეს შეცვლას, თუ პოლიტპატიმრების მიმართულებით და თუ პირველი შესწორების მიმართულებით, რაიმე შეცვლას აპირებთ თუ არა, რომ ეს ამერიკის დახმარება საფრთხის ქვეშ არ დადგეს თუნდაც. უპირველეს ყოვლისა ეს კინო უკვე ნანახი გვაქვს, რომელიც სერიალად იქცა, ჯო ვილსონი აყენებს რაღაც ცვლილებებს და ამაზე ხო უნდა წავიდეს დაუსრულებელი საღუბარი. არაფერი, ძალიან მშვიდად ვუყურებთ ამ საკითხს, ვაცადოთ ჯო ვილსონს, რომ საკუთარი პოლიტიკის მიღმა ცხოვრება უზრუნველყოს. მან განაცხადა, რომ ის აპირებს პოლიტიკიდან წავიდეს და შემდეგ არჩევნებზე კენჭს აღარ იყრის. როგორც ჩანს, მშვიდი სიბერისთვის ის, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფისთვის ის მას ჭირდება გარკვეული ნაბიჯების გადადგმა, რომ ის რომ ლობისტურ საქმიანობებში არის გარეული, ეს არაერთხელ გამოჩენილა ფარას რეესტრიდან მათ შორის. რაც შეეხება შინაარსს, სადაზვერვო ქსელების გამოვლენას არ ჭირდება ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის ან ნებისმიერ სხვა ინსტიტუციის გადაწყვეტილება თუ შეხსენება, ეს უპირველეს ყოვლისა ჩვენს ინტერესებში არის და თქვენ ხედავთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური როგორ აქტიურად არის ამ საკითხში ჩართული და როგორ ზუსტად და ყოველგვარი კითხვების გარეშე მოქმედებს. მათ შორის ბოლო პერიოდში თქვენ ნახეთ დაკავებები, გუშინდელი სტატიაც ნახეთ, რომელიც საფრანგეთში გამოქვეყნდა. ეს ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ საქართველოს უსაფრთხოების სამსახური მოქმედებს ზუსტად ისე, რომ კითხვის ნიშნებს არ ტოვებს, მიუხედავად იმისა, რომ სცადეს შიგნით, რომ კითხვის ნიშნები გაეჩინათ, რამდენად სწორი იყო ესა თუ ის ბრალი წაყენებული, მაგრამ თავად შემდეგ რაღაც ნაბიჯებმა გვაჩვენა, რომ ამ მხრივ ასე ვთქვათ, ნებისმიერ ტესტს უძლებს ის მტკიცებულებები, რომლითაც მოქმედებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. და ეს გარდა იმისა, რომ ეს დაკავებები არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ აღიკვეთოს ამგვარი საქართველოში სადაზვერვო საქმიანობები, ეს არის მათ შორის პრევენცია და გაფრთხილება ყველასთვის. მიუხედავად იმისა, სამყაროს რომელი მხრიდან გვიყურებენ, ჩრდილოეთიდან, სამხრეთიდან, აღმოსავლეთიდან თუ დასავლეთიდან, ყველასთვის გაფრთხილება, რომ დღეს საქართველოს უსაფრთხოების სისტემას აქვს გააჩნია ყველა ინსტრუმენტი იმისთვის, რომ გამოავლინოს სადაზვერვო საქმიანობები, აღკვეთოს, სადაც საჭირო არის საჯარო გახადოს ეს ყველაფერი, სადაც საჭირო არ არის შესაბამისი პოლიტიკური ინსტრუმენტებით მოახდინოს ამ სადაზვერვო საქმიანობების აღკვეთა. ბატონო შალვა, აი ინსტრუმენტები ალბათ არც ამერიკის შეერთებულ შტატებს აკლია თუ რამე საქმის გაკეთება, ან რამით დაინტერესდება და თქვენ თქვით რომ ჯონსონი მიდისო, მაგრამ მარკო რუბიო ალბათ რჩება. ხო და ჯონსონს რა პრეტენზიებიც ჰქონდა საქართველოსთან და აი ტრაექტორიასთან პროჩინული და ირანული ახსენა, მარკო რუბიომაც იგივე თქვა, რომ ჩვენც გვაშფოთებს ის ყველაფერი, რასაც ახლა თქვენ ისაუბრეთო და მარტო ჯონსონის საკითხი არ არის საქმე, მარკო რუბიოც იგივეს ფიქრობს ამ ყველაფერთან დაკავშირებით და ამიტომ გეკითხებით, რომ რუბიო ამბობს, რომ ჩვენ გითხარით, რაც უნდა გააკეთოთ და ეხლა თქვენ უნდა მოახდინოთ თქვენი ქცევის და ტრაექტორიების რაც შეეხება სახელმწიფო ჯონსონზე ხო არ არის საუბარი, არ აპირებთ რამე შეცვლას? რა მხრივ? ანუ სადაზვერვო საქმიანობებზე პოლიტიკური თვალსაზრისით, პატიმრების თვალსაზრისით, რაც არის აქ ჩამოთვლილი და სადაზვერვო და ჩინური და რუსული კავშირების მიმართულებით. კიდევ ერთხელ ჯო ვილსონს ვაცადოთ, რომ დატკბეს თავისი ვარსკვლავური მომენტებით, როდესაც ნახევარი საქართველოსთვის ახალი ამბის, ასე ვთქვათ, მატარებელი ხდება ხოლმე. ვაცადოთ ამ ადამიანს დაიმსახურა საკუთარი პოლიტიკური კარიერიდან და ასაკიდან გამომდინარე. დანარჩენი ვფიქრობ, რომ სერიოზულად არ უნდა შევხედოთ მის პოლიტიკურ ნაბიჯებს, რაც შეეხება საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობას, ამას აქვს თავისი ხაზი, რომელიც არის ხელისუფლებებს შორის, მათ შორის ის ვიზიტი, რომელიც უკანასკნელ პერიოდში იყო, სახელმწიფო დივნის წარმომადგენლების ჯგუფის მხრიდან და სადაც იყო ძალიან შინაარსიანი საუბარი, რომელიც ჩვენ გვაძლევს იმის ოპტიმიზმს, რომ ის წუხილები, რომელიც ჩვენ გვქონდა, არის სწორად აღქმული, იქნება გაზიარებული და ჩვენ ვიხილავთ ადეკვატურ ნაბიჯებს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. ნაბიჯების გადადგმას აპირებთ იმ წუხილებზე, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს თქვენი მისამართით. მე არ მგონია, რომ რაიმე წუხილი, ობიექტური და სამართლიანი წუხილი არსებობდეს საქართველოს მიმართ. კიდევ ერთხელ ეს ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ურთიერთობა გააფუჭა თავად ამერიკის შეერთებული შტატების წინა ადმინისტრაციამ. ბაიდენის ადმინისტრაცია არის დამნაშავე იმაში, რომ ეს ურთიერთობები დღეს არის ისტორიულ დაბალ წერტილში და გააფუჭა უსამართლობით. ასე რომ რაც უსამართლობას გაუფუჭებია, ის სამართლიანობამ უნდა, რაც უსამართლობას დაუნგრევია, ის სამართლიანობამ უნდა ააშენოს. ეს არის ალბათ ის რა მოლოდინი, რაც ჩვენ გვაქვს. ასე რომ ჩვენ გავუზიარეთ ჩვენი ხედვა, გავუზიარეთ ჩვენი დამოკიდებულება, როგორ ხედავთ ამ ურთიერთობებს. ახლა ჯერი ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციაზე არის, რომ ჩვენ ვიხილოთ ადეკვატური ნაბიჯები მათი მხრიდან. რაც შეეხება დიუშენის მქონე კავშირების მშობლებს, გუშინ იყო შეხვედრა, მშობლები კმაყოფილი იყვნენ, რომ შეიქმნება სამუშაო ჯგუფი და ასე შემდეგ. რა დათვლა არის დაახლოებით, როდის შეიძლება იყოს ეს წამალი და იცით რა მაინტერესებს, თუ ასეთი შესაძლებელი იყო ეს ადამიანები რამდენიმე თვის განმავლობაში ქუჩაში იდგნენ და უფრო ადრე რატო არ მოხდა მაგალითად ისიც კი ითქვა არაერთხელ, რომ მათ არ იციან რა არის მათი შვილებისთვის კარგი და ნუ ბევრი კრიტიკული განცხადება მოგუსმენია და თუ ესეთი შესაძლებელი იყო, ამდენი ხანი რატო დააკადრინეთ ბავშვებს? ეს იყო არის იმ პროცესის გაგრძელება, რასაც ჯანდაცვის სამინისტრომ მიყვება, ჯანდაცვის სამინისტრომ და მთავრობამ და ჩვენი მხრიდანაც ყოველთვის იყო გაცხადებული, რომ მთავარია ამოვიდეთ ბავშვების საუკეთესო ინტერესიდან. მათ შორის ჯანდაცვის მინისტრის ინტერპელაცია შედგა, თუ გახსოვთ, რამდენიმე კვირის წინ პარლამენტში, სადაც მან განაცხადა, რომ მედიკამენტებს რაც შეეხება, არის ბაზარზე ინტერესები სხვადასხვა ფარმაცევტული ორგანიზაციების მხრიდან, რომ საკუთარი მედიკამენტი წარმოაჩინონ, როგორც მიაწერონ საკუთარი მედიკამენტის ის თვისებები, რომელიც არა აქვს და სწორედ ამას აკეთებენ ამერიკული თუ ევროპული წამლის დაშვების ასოციაციები და ზოგზე არის დაშვება, ზოგზე არ არის დაშვება და მაშინ განაცხადა ჯანდაცვის მინისტრმა და ის რომ გუშინ ითქვა, რომ ორ მედიკამენტზე არის ფიქრი, ეს არ არის შემთხვევითი. რამდენიმე კვირის წინ განაცხადა ჯანდაცვის მინისტრმა პარლამენტის ტრიბუნიდან ინტერპელაციის დროს, რომ არის ორი მედიკამენტი, რომელიც ყველაზე მეტი იმედი არსებობს, რომ მათ გარკვეული ეფექტიანობა აქვთ. ასე რომ აი ეს პროცესის მიმდინარეობა არის, რომელშიც თავად პრემიერ-მინისტრიც ჩაერთო ახლა და მშობლებიც არიან წარმოდგენილი სამუშაო ჯგუფში, რომელიც ამ პროცესს გაყვება ბოლომდე. ასე რომ საქართველოს მთავრობა ზუსტად იმ მიდგომებით, რომელიც მას ყოველთვის აქვს, რომ გამოვიდეს მოსახლეობის და ამ შემთხვევაში განსაკუთრებით, როდესაც ბავშვებს ეხება ეს საქმე, მათი საუკეთესო ინტერესები და ზუსტად ასე მოქმედებს. აი, თქვენ ახსენეთ საუკეთესო ინტერესები, მაგრამ ნახეთ რეაქციები მშობლებთან დაკავშირებით, ხო? აგრესიული კამპანია, რასაც ახლა ვხედავთ ამ შედეგის შემდეგ, როგორ ფასდება, რატომ ხდება, რომ მშობლებზე არის აგრესია აგრესიული კამპანია? ჩვენთვის მთავარია, რომ მშობლებმა საზოგადოებამ ნახონ საქართველოს ხელისუფლების ზრუნვა ბავშვებზეც და ამ ინტერესზე. ნუ რას იზამს სხვა ჯგუფებს რაც შეეხება, ეს ისედაც ჩანდა თავიდანვე, რომ ჩანდა რა ვიცით ყველამ, რომ ჩვენ გვყავს რადიკალების ჯგუფი, რომლისთვის მნიშვნელობა თემას არ აქვს, შეუძლიათ ყველაფერი, ასე ვთქვათ, მათი პოლიტიკური დღის წესრიგისთვის გამოიყენონ, აქ მორალი მათთვის არ მოქმედებს, ისინი სიკეთესაც კი ზიზღით აკეთებენ, ასე რომ აქ არაფერი გასაკვირი და სიურპრიზი ჩვენთვის არ არის, მთავარი არის ერთი რამ, რომ საქართველოს მოსახლეობამ, ამ მშობლებმა და მათმა შვილებმა უნდა იცოდნენ, რომ საქართველოს ხელისუფლების მთავარი ამოცანა არის, რომ ის ზრუნვით იყოს განწყობილი საკუთარი მოსახლეობის მიმართ და ის რაც შესაძლებელი არის სახელმწიფოს ფარგლები გააკეთოს, ამისი მაქსიმუმი ყოველთვის გააკეთოს. ბატონო შალვა, რამდენიმე კითხვას კიდევ დაგუსვამთ. დაკავებული არის ირანის მოქალაქე, რომელსაც სიკვდილით დასჯა ემუქრება ირანში, იმ შემთხვევაში, თუ მას ირანის ხელისუფლებას გადასცემენ. როგორი პოზიცია შეიძლება და უნდა გვქონდეს ჩვენ ამ მიმართულებით, თუ მოითხოვს ირანი, რომ გადამოგვეცით ჩემი ქვეყნის მოქალაქეო, ის დაკავებულია იმის გამო, რომ უკანონოდ იყო საქართველოში ბინადრობის მოთხოვნილი ქონდა, რომ გაკეთებული და საბუთები შეტანილი ქონდა ამ მიმართულებით. გადასცემთ ამ ადამიანს ირანს, იქ სიკვდილით დასჯა ემუქრება. არ რა ვიცი ხა მას შინაარსი რა აქვს ამ კითხვას. ამერიკის მოქალაქე რო დავაკავოთ, რომელსაც გადაცემას ამერიკის შეერთებული შტატები ითხოვს, სადაც სიკვდილის დასჯა არის, უნდა გადავცეთ თუ არ გადავცეთ. ანუ აქ ქვეყანას ხო მნიშვნელობა არ აქვს, ამისთვის არის კანონმდებლობა, ჯერ არ ვიცი რა საკითხზე საუბრობთ და დაკავებული არის საქართველოს ჩადენილი დანაშაულის გამო ალბათ თუ ირანში ჩადენილი დანაშაულის არ ვიცი რაზე საუბრობთ, მაგრამ ირანში ემუქრება სიკვდილით დასჯა, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში საბუთები არ აქვს მოწესრიგებული და ამის გამო არის. არ ვიცი, კონკრეტულ შემთხვევაზე ვერ გეტყვით, რაც შეეხება სხვა ქვეყნებს, ხო, ნუ კიდევ ერთხელ ირანში ემუქრება, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც შეიძლება ვინმეს ემუქრებოდეს სიკვდილის დასჯას. მე ანუ უკვე დანაშაული თქვენ რაც თვითონ საკითხი არ ვიცი რაზეა საუბარი, მაგრამ როგორც მივხვდი, საქართველოს ჩადენილი დანაშაული არის რაღაც და საქართველოში უნდა მოიხადოს სასჯელი და ანუ სხვა რა საკითხია. გადაცემა არ მოხდება მისი ირანის. არ ვიცი, ვინმე ითხოვს მის გადაცემას, არ ითხოვს, არ ვიცი. არ ვიცი, საერთოდ არ ვიცი ვის რა მოსთხოვეს და ვინ რა მოითხოვა, ვისი გადაცემა ან არ გადაცემა, ვერ გეტყვით. ბატონო შალვა, ერთსაც კითხავთ თუ შეიძლება, თქვენ ახსენეთ სვანეთი და იქ უკან მაინინგთან დაკავშირებით. ვითხარით, ხო და გუშინ ირაკლი კობახიძემ გაკეთა განცხადება, რომ ვიქტორ ჯაფარიძესთანაც ჰქონდა საუბარი მათ შორისო და ასე შემდეგო, ხო? ახლა აღმოაჩინა ქართულმა ოცნებამ, რომ იქ ესეთი მდგომარეობა იყო. ვიქტორ ჯაფარიძე წარმოადგენს სვანეთს და წლების განმავლობაში მაჟორიტარი იყო და მან არ იცოდა საერთოდ რა ხდებოდა და ეს ყველაფერი რო ხდებოდა თუ ახლა გაიგეთ ამის შესახებ. იმიტომ რომ ოპოზიცია ფიქრობს, რომ ყველა ყველაფერი კარგად იცოდით და ახლა უბრალოდ ეს იმიტომ მოხდა, რომ რაღაცა კიდე შიდა კლანური გადალაგება და დაპირისპირება. და რომელი კლანი დაიჩაგრა და რომელი კლანი წამოიწია. ჯაფარიძემ არ ჩაგაყენათ თავის დროში და საქმის ყურში, რომ აი ესეთი რამე ხდებოდა იქ და ვინ არის პასუხისმგებელი? უყურეთ, კიდევ ერთხელ ხა ეს კონსპირაციები, კლანები და ასე შემდეგ, მაშინ ხო უნდა ვთქვათ, რომ რომელი კლანი დაიჩაგრა და რომელი კლანი წამოიწია ან ასე შემდეგ. ხედავთ, რომ ამას არანაირი საფუძველი არ აქვს პირიქით. რაც შეეხება საქართველოს პარლამენტის იმ წევრებს, რომელიც სვანეთის რეგიონს წარმოადგენენ, ზოგადად ისინი არიან უპირველესი მხარდამჭერი იმის, რომ სვანეთში მათ შორის ასეთი არასწორი ქმედებები აღმოიფხვრეს. იმიტომ უპირველეს ყოვლისა ეს თავად სვანეთს, ამ შემთხვევაში მესტიის მუნიციპალიტეტს აზიანებს და იმ მოსახლეობას აზიანებს იქ, ხელს უშლის ტურიზმის განვითარებას და ასე შემდეგ. ნუ თავად ეს მდგომარეობა გამოწვეულია იმით, რომ იმიტომ რომ როგორც მაღალ-მთიან რეგიონში არის უფასო დენის მიწოდება, რომელიც არ აღირიცხება და გარკვეულწილად შეიძლება უბიძგებს ზოგიერთს, რომ გამოიყენოს ეს მდგომარეობა იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ჭარბი მოხმარებით რაღაც სარგებელი ნახოს. თქვენ ნახეთ, რომ იგივე პრობლემები იყო აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე, სადაც ასევე უფასო დენიდან გამომდინარე, ნუ ეს ცდუნება არის. მთავარი არის, რომ ეს მოწესრიგდეს, მთავარი არის, რომ არის სრული მხარდაჭერა მოსახლეობის მხრიდან, რომ აღმოიფხვრას ეს პრობლემა, მოხდეს გამრიცხვება. თავად სიტუაციამ შექმნა, მე ასე ვიტყოდი, ვინაიდან არის უფასო მიწოდება ელექტროენერგიის და არ არის მრიცხველები დაყენებული, არ აღირიცხება. როდესაც ჰქონდა, რა ვიცი, საშუალება ადამიანებს, რომ აღურიცხავი რაოდენობის, ასე ვთქვათ, ელექტროენერგიის მოხმარება ყოფილიყო და ამის გამოყენება, როგორც ჩანს, ეს გარკვეულ ცდუნებას იწვევს. მთავარი არის, რომ ეს სისტემაში მოექცეს, მოხდეს გამრიცხველიანობა და უპირველეს ყოვლისა ეს იქნება თავად მესტიის მუნიციპალიტეტისთვის სასარგებლო და ნუ რიცხვებმაც აჩვენა, რაც იქნა მოყვანილი, თუ რამხელა შეღავათი იქნება ეს საქართველოს ენერგოსისტემისთვის და მათ შორის მესტიისთვის. თქვენ ისაუბრეთ რუსეთ-უკრაინის ომის დასრულებასთან დაკავშირებით და ესეთ წინადადება თქვით, რომ იმედიაო, რომ მეტნაკლებად ყველასთვის სამართლიანი გადაწყვეტილება იქნება საბოლოოდ მიღებული. ვითხარით, თუ შეიძლება რა მიგაჩნიათ ომის სამართლიან პირობებში დასრულებად, რა მიგაჩნიათ თქვენ, რომ სამართლიანი გადაწყვეტილება იქნება და სამართლიანი პირობები, რა მიგაჩნიათ თქვენ? სამართლიანი პირობები უკრაინისთვის მაქსიმალური, ანუ მაქსიმალურად უკრაინამ მიიღოს თავისი ტერიტორიები, რაზეც იყო ბრძოლა, თუ ფიქრობთ, რომ რაიმე შეიძლება ტერიტორიული თვალსაზრისით რუსეთს? უპირველეს ყოვლისა, უკრაინაში მიმდინარე ომი ერთის მხრივ უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, თავად უკრაინისთვის დამაზიანებელია, მაგრამ მთლიანად რეგიონისთვის. ამიტომ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, რომ ამ ომის დასრულების შედეგად რეგიონიც არ დაზიანდეს. რაც შეეხება სამართლიან პირობებს უკრაინისთვის, არის ერთადერთი სამართლიანი შედეგი, ეს არის უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, დეოკუპაცია და მისი სუვერენიტეტის პატივისცემა. ეს არის ერთადერთი სამართლიანი შედეგი. თუმცა სამწუხაროდ ასე ჩანს, რომ ამგვარი სამართლიანი შედეგის მიღწევა შეიძლება რთული იყოს. გამომდინარე იქიდან, რაც ჩვენ გვესმის, ჩვენ მოვისმინეთ გერმანიის კანცლერის განცხადება, რომელმაც თქვა, რომ სამშვიდობო შეთანხმება არის წინაპირობა, რომ უკრაინამ წინ წაიწიოს ევროპასთან ინტეგრაციის საკითხში და ამ სამშვიდობო შეთანხმების პირობა იქნება, როგორც ჩანს, მან თქვა, დიდი ალბათობით ტერიტორიების დათბომა. ეხლა ეს იქნება იურიდიული თუ ფაქტობრივი დათბობები, ეს კიდე სხვა საკითხებია, მაგრამ არა მხოლოდ დღეს, არამედ 2022 წლის აპრილის სტამბოლის შეთანხმება, რომელიც მე ვახსენე, რომელზეც უკრაინის ხელისუფლებამ განაცხადა მაშინ, რომ ეს იყო მისაღები პირობები, იქაც ეს იყო, მათ შორის ტერიტორიების დათმობაზე იყო საუბარი და ასე რომ სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ეს ომი არ უნდა მომხდარიყო. მთავარი დამნაშავეები არიან ისინი, ვინც ეს ომი დაუშვეს. რუსეთი არ არის მთავარი. მაცადეთ, პასუხობ. რუსეთი არის ის, ვინც ეს ომი დაიწყო და დასავლეთი არის ის, ვინც ეს ომი დაუშვა. რომ ყოფილიყო დასავლეთი მოწოდების სიმაღლეზე, ის დასავლეთი, რომელსაც პასუხისმგებლობა აქვს აღებული მსოფლიოში წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგის დაცვაზე. მათ პასუხისმგებლობა აქვს აღებული, როცა უყურებთ თქვენ გაეროს უშიშროების საბჭოს, როდესაც უყურებთ თქვენ ნატოს, ევროკავშირს, ესენი ყველა იყვნენ და ზოგიერთი დღესაც არის გლობალური მოთამაშე, რომელიც როდესაც ერთის მხრივ გაქვს პრივილეგია, რომ მსოფლიო ბაზრის რაღაცა პროცენტს ვოლდე, გაქვს პრივილეგია, რომ გავლენა ქონდეს, აქვე მოდის პასუხისმგებლობა, რომ არ დაუშვა ამგვარი კონფლიქტები და ომები. ამიტომ ვერ იმუშავა ამ წესრიგმა, ვერ იმუშავა და ეს დაუშვეს მათ შორის ევროკავშირმა, დაუშვა ეს ომი, რომ ყოფილიყვნენ მოწოდების სიმაღლეზე, ეს ომი არ იქნებოდა. ეს შეგიძლია კითხოთ დონალდ ტრამპს და მარკო რუბიოს, რომლის სიტყვებსაც მე ეხლა ვიმეორებ, და მარკო რუბიოს შეგიძლია კითხოთ, ჩემი თუ არ გჯერათ, რომლის სიტყვებსაც მე ვციტირებ, რომ ეს ომი არ იქნებოდა, რომ ყოფილიყო პასუხისმგებლიანი ხელმძღვანელობა მაშინ ამერიკის შეერთებულ შტატებში განსაკუთრებით. ასე რომ კიდევ ერთხელ პასუხისმგებლობა არის მათზე. ამიტომაც არის, რომ საქართველომ დაინახა ეს თავიდანვე, რომ რამდენად უპასუხისმგებლო დამოკიდებულებასთან ქონდა საქმე და ამიტომ არის, რომ ჩვენ წინააღმდეგობა გავუწიეთ ამ უპასუხისმგებლო ესკალაციაში ჩართვას, როდესაც ჩვენგან ითხოვდნენ ევროკავშირიდან რუსეთთან და ამერიკის შეერთებული შტატების წინა ადმინისტრაცია ითხოვდა რუსეთთან ესკალაციაში შესვლას, სანქციების ომში შესვლას, ეკონომიკურ დაპირისპირებაში შესვლას, რაც საბოლოო ჯამში გარანტირებულად გამოიწვევდა ეკონომიკურ კრახს და ჩამოქცევას საქართველოს ეკონომიკის და ახალ სამხედრო დაპირისპირებას რუსეთს. აი ეს არის, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ გვითრევდნენ ესკალაციაში, გვითრევდნენ ომში, გვითრევდნენ დაპირისპირებაში, იმაში, რომელზეც თავად შემდეგ პასუხისმგებლობას არ იღებენ. დღეს ევროკავშირი, რომელსაც მაშინ ქონდა პასუხისმგებლობა, რომ ეს ომი არ დაეშვა, დღეს ვხედავთ, რომ არ აქვს პასუხები ამ ომს. ისინი არ სხედან მოლაპარაკების, მათ არ სვამენ მოლაპარაკების მაგიდასთან, მათ არ ელაპარაკება მათ შორის, მათ არ ელაპარაკება მათ შორის ევროკავშირის საგარეო წარმომადგენელს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი და ეს ყველაფერი აჩვენებს, რომ როგორც გლობალური მოთამაშე აღარ არსებობს ევროკავშირი და მე ერთის მხრივ და მეორე მხრივ ნახეთ, რომ უკრაინის დახმარება ეხლა მიტოვებული არის ევროკავშირზე, მათ კი არა აქვთ არც რესურსი, არც პასუხები იმაზე, თუ როგორ დაეხმარონ უკრაინას. ერთადერთი, რითაც მათ იმედებს აცოცხლებენ, არის დაპირებები ევროკავშირში წევრობასთან დაკავშირებით და ესეც მოისმინეთ, ხო, გუშინ, რომ ყველა დედაქალაქში ფიქრობენ, რომ არანაირი 2027, 30 წელი უკრაინისთვის წევრობა არ იქნება, საუბარია 10-15 წლიან პერსპექტივაზე, 10-15 წელიწადში ვინ სად იქნება და რომელი ორგანიზაცია და რომელ ქვეყანაში რა იქნება, კიდე სხვა საკითხია. და ამასაც უნდა ყურადღების მიქცევა, როდესაც ვსაუბრობთ პასუხისმგებლიან საგარეო პოლიტიკას. ბოლო კითხვას დაგისვამთ, თუ გაქვთ ინფორმაცია და შეგიძლიათ და იმედი მაქვს, რომ გაქვთ, რატომ გაკიდა სახელმწიფომ 25%, ის 25% წილი, მაინც რომელიც ჩვენ გვქონდა, თელასი საბოლოოდ ინტერაოს შვილობილი კომპანიის ხელში აღმოჩნდა და დარჩენილი 25%-ის გამოსყიდვის პროცესი დაწყებული არის უკვე. სახელმწიფოსი იყო ეს 25% და რუსეთს რატო ჩაუგდეთ ხელში ბატონო შალვა? არ ვიცი, არ ვიცი რაზე საუბრობთ. ზოგადად გეტყვით, რომ არ არსებობს გადაწყვეტილება საქართველოს ხელისუფლების, რომელიც იქნება საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ. რა საქმესაც არ უნდა ეხებოდეს ეს და ეს ეხება? არ ვიცი რას ეხება, არ მაქვს ინფორმაცია. რუსეთისთვის არ მაქვს, არ ვიცი, არ მაქვს ინფორმაცია. რომელიც ჩვენ გვქონდა და თელასი საბოლოოდ არ მაქვს ინფორმაცია, რუსეთს ხელში ვინც ჩაუგდო, ისინი დღეს რუსთაველზე მიტინგებს ატარებენ. ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც ხელში ჩაუგდო სხვადასხვა სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტები. იგივე რატომ გააკეთეთ მაშინ, რაც არ ვიცი რაზე საუბრობთ, არ თელასი საბოლოოდ ინტერაოს შვილობრივ კომპანიის ხელში რატომ აღმოჩნდა? არ მაქვს ინფორმაცია რაზე საუბრობთ. ზოგადად არ მაქვს ინფორმაცია რაზე საუბრობთ, ზოგადად გეტყვით, რომ ყველა გადაწყვეტილება მიიღება ეროვნული ინტერესების და ბოლო კითხვას და მოვრჩები, საფრანგეთი ახსენეთ და ის აგენტების გადაცემა თუ გაძევება ქვეყნიდან, რაც წავიკითხეთ, ამან ხომ არ დააზიანა, იმიტომ რომ განცხადება, რომელიც ფრანგული მხარეს ერთ-ერთ გაზეთში დაიბეჭდა და ფრანგები რასაც ამბობენ, არის ის, რომ ამან შეიძლება დააზიანა თუ არა დიპლომატიური ურთიერთობები და პოლიტიკური ურთიერთობები იმ გადაწყვეტილებამ, რომელიც ამ რამ დააზიანა, რამ? იქ ეწერა თვითონ. ხო, რამ დააზიანა? რაც მოხდა და რა ვიცი, მithარი. არ ვიცი, ამბობ, ჩვენ ეს მხოლოდ სტატია არის, მე არ ვიცი იმ სტატიის შინაარსი ამდენად შეგვიძლია ვენდოთ, მაგრამ როგორც სტატიაშია ნათქვამი, თურმე ყოფილა ორი დაზვერვის აგენტი, რომელიც თავად გაიწვიეს. თუ კი ეს სიმართლეა, რასაც ამბობს, არ ვიცი, ეს თავად ფრანგული მედია წერს ამ ყველაფერს, ანუ თქვენი აზრით უცხო ქვეყნის დაზვერვის აგენტები რომ არიან ქვეყანაში, ეს ქვეყნებს შორის ურთიერთობას ათბობს და აგენტები როცა გადიან ქვეყნიდან, ეს აციებს ურთიერთობებს. არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეს შეგიძლიათ იმ სტატიის ავტორს ვკითხოთ, არ ვიცი მე ზუსტად ზუსტად რა იგულისხმა, თუმცა ის რომ საქართველოს ხელისუფლება და უსაფრთხოების სამსახურები დღეს და ხაზგასმით უნდა ითქვას, რომ აქვს ყველანაირი შესაძლებლობა, რომ გამოავლინოს საქართველოში სადაზვერვო საქმიანობა და ამიტომ ყველა უნდა გაფრთხილდეს. აქ არ არსებობს არც დასავლეთი, არც აღმოსავლეთი, არც ჩრდილოეთი, არც არ არსებობს. ყველა ჩვენს გარდა, ვინც ყველა სხვა ვინც არის და ვინც არ არის ამ ქვეყნის ნაწილი, არავის დაზვერვას საქართველოში არაფერი ესაქმება. ამიტომ მეგობრული მზვერავი და მტრული მზვერავი არ არსებობს. დაანებოს ყველამ დაზვერვას და ჯაშუშობას თავი. მადლობა.